აი დღევანდელი დღე ჩვენ რაც გქონდა ჩაფიქრებული მაინც ჩვენთვის ასიამოვნოთ დამთავრდა, მაგრამ აი ეს მწარე რეალობა რაც გვაქვს ცხოვრებაში და რაც არის ამ სასამართლოდან დაწყებული ნათლად ჩანს ყველასთვის. ის ერთადერთი ფაქტი რო არ აღნიშნო არ შემიძლია ქალის ერთადერთი შვილი ჩემი 8 კვადრატ ჭიროსის ამათგან დაჭერილი სამშობლოს სიყვარულით დასჯილი ბავშვი ცრუ მოწმემ ასე განაცხადა სასამართლოზე. ჩემ შვილს უწყება მიუვიდა, გაუგზავნა უწყება ცრუ მოწმემ და გამოცხადა განყოფილებაში დაკითხეს და მერე დაადეს ხერბოლკილი. როცა დედაშვილი სულ ერთად ვართ, ეს 5 თვე ამათმა დამაშორეს, ხელიდან რო წამართვეს, რო წამწიწკნეს, ამის მერე რომელი სამართალი ვნახო ამათთან. რომელიმე სასამართლოდან რო გამოვდივარ ტაშის დაკრისურული მაგ და ვამხმამახლა სად დაუკრა ტაში რა იყო ვერა ვხვდები მოვდივარ რო შვილს კოცნა გაუგზავნო მოვეფერო და ის 20 წუთი უყურო ჩემ შვილს დღეს სასამართლოს შენობაში დედებს პარტიას ქალებისას რო არ შემოუშვებენ ურმით ეთყობა ძალიან ეშინიათ და იციან რომ ურმით დადის სამართალი წყევლის ხო ეშინიათ დედების ხო ეშინიათ ესე იგი ურმისაც ეშინიათ უკვე რახან არ შემოგვატანინეთ და ამ ტურიეს ფეხქვეშ დაეცნენ დედების წინაშე ხო და ნაცემები რო წადგებიან თავის შვილებთან ეს არ არის აი სავალალო მდგომარეობაა ხალხო დროა გაიღვიძოს ყველამ და ყველაფერს მოიღოს ბოლო